Sport klasi, da imedi წარმოგიდგენთ. Fitnessi dilit. Ჯანსაღი ცხოვრება იწყება ჩვენთან ერთად. მოგესალმებით ვაკის პარკიდან. დღეს მე და თაკო წარმოგვიდგენთ მაღალ ინტენსიურ ინტერვალურ ვარჯიშებს, რომელიც უზრუნველყოფს ცხიმის აქტიურ წესსა და კარდიოვასკულარული სისტემის გაუმჯობესებას. Პირველი ვარჯიში, ნაბიჯი უკან, მუხლი ნაკლებად. მეორე ვარჯიში, აზიდობით განიერი მჭიდით და ვიწრო. მესამე ვარჯიში კი არის პრესი, დავწერთ. ფეხები ნაღლა. 1 2 2-ვე 1 2 კონსია. მეხუთე ვარჯიში კი არის დინამიური სტატიკა, შეხტომა. ვიწყებ. დავიდა. დღეისათვის დავასრულეთ მაღალ ინტენსიური ვარჯიშები, რომელიც საკმაოდ დატვირთული გამოგვივიდა. აღნიშნული ვარჯიშების შესრულება შეგიძლიათ ნებისმიერ ადგილას, თუნდაც სახლის პირობებში ან ღია სივრცეში. ამით დილის ვარჯიში დასრულებულია. ჯანსაღთა წარმატებულ დღეს გისურვებთ.